მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ჩემი ბლოგის თემა რუსეთ-საქართველოს ბოლო 20 წლის ეკონომიკური ურთიერთობებია. ბლოგის მიზანია დაგანახოთ ის რეალობა, რომელი რეალობაც 2003 წლის შემდეგ რუსეთ-საქართველოს ეკონომიკურ ურთიერთობებში ჩამოყალიბდა და დღესდღეობითაც არსებობს. ბლოგის დასაწყისში მინდა გთხოვოთ, რომ ყურადღება მიაქციოთ ფსევდოპატრიოტული ლოზუნგებით აღადგინებულ საზოგადოების ნაწილს, რომლებიც რუსოფობიული განწყობებით არიან გაჟღენთილი. თუმცა, ეს განწყობა მაშინვე ქრება, როდესაც საქმე პირად ფინანსურ კეთილდღეობას ეხება. მაგრამ როდესაც საქმე ეხება ქვეყნის მოსახლეობის ფინანსურ ინტერესს, მაშინ ყველა ძალას ხმარობენ იმისთვის, რომ ქვეყანამ და ხალხმა რაც შეიძლება მეტი ზარალი ნახონ. შეიტანეს რუსეთში? ერთი წაუფსის ამივეში, ფეხებზე მკიდია. ასეთ საქციელს მხოლოდ და მხოლოდ ერთი ახსნა და ერთი შეფასება შეიძლება მიეცეს. ეს ადამიანები არიან საკუთარი სამშობლოს მოღალატეები და უცხო ქვეყნების, მათ შორის რუსეთის უშიშროების აგენტები, რომლებიც ამ ყველაფერში შესაბამის ანაზღაურებას იღებენ. ყველაზე უფრო იდეალური პარალელების გავლება ამ ადამიანების საქმიანობასა და საბჭოთა ეპოქის ლეგენდარული ფილმის გაზაფხულის 17 გაელვების მთავარ გმირს მაქს ოტო ფონ შტირლიცთან შეიძლება. ფილმში ასახულია ფაშისტური გერმანიის სამხედრო პოლიტიკურ ელიტაში ჩანერგილი საბჭოთა მზვერავის ისტორია, რომელიც გერმანული პატრიოტიზმით შენიღბული და ჰაი ჰიტლერის გულმხურვალედ მაძახებელი საბჭოთა აგენტია. სინამდვილეში მთელი მეორე მსოფლიო ომის მანძილზე აწარმოებს ფაშისტური გერმანიის სახელმწიფოს ძირგამომთხრელ საქმიანობას. უნებრივია, ამათი შედარება ხარისხით მასთან შეუძლებელია, მაგრამ მოქმედების სტანდარტი იდენტურია. იმისთვის, რომ მღრიე წყაროს დაბინძურების მიზეზები გავიგოთ, ჯერ სათავე უნდა ვიპოვოთ. ამიტომ, სანამდე ფინანსური საკითხების გაანალიზებაზე გადავალთ, ჯერ ჩვენი ქვეყნის უახლეს ისტორიას გადავხედოთ. 2003 წლის ვარდების რევოლუციის დროს თბილისში არც ვაშინგტონიდან და არც ბრიუსელიდან არავინ ჩამოსულა. მხოლოდ და მხოლოდ მოსკოვიდან სპეცრეისით რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი იგორ ივანოვი ჩამოფრინდა. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ივანოვი დედით ქართველია. ახმეტელი ელენე საღირაშვილის შვილია. რუსთაველზე შეკრებილი ხალხი ივანოს შეძახილებით იგორ იგორ შეხვდა, ხოლო მიხეილ სააკაშვილმა საჯაროდ განაცხადა, რომ ის რუსეთს მეგობრობის ხელს უწვდის. ივანოვის შუამავლობით შედგა შეთანხმება, რომ შევარნაძე ხელშეუხებლობის გარანტიებს მიიღებდა, ხოლო ხელისუფლება სააკაშვილი ჟვანია ბურჯანაძის ტრიადას გადაეცემა. საქართველო კი რუსეთთან დაახლოების პოლიტიკას გაატარებდა. ივანოვის ჩამოსვლა, ესეთი უცნაური ამბავი იყო ივანოვის ჩამოსვლა და ხო ვერ მოგიყვებით, აი რატო გვესტუმრა ივანოვი და ფაქტობრივად ივანოვმა გადაწყვიტა რევოლუციის ფედი. Уверены, что через диалог можно решить все те проблемы, которые возникли в связи с выборами. За дружбу между Россией и Грузией гауарджос. მაშინ ამბობდნენ, რომ ივანოვმა საქართველოში რევოლუცია დაასრულა. მან ოპოზიციის ლიდერები კრწანისში ედუარდ შევარდნაძესთან შესახვედრად მიიყვანა. პრეზიდენტმა გადადგომის შესახებ განცხადება 23 ნოემბერს საღამოს გააკეთა. ხარეები მალე სიტყვიდან საქმეზე გადავიდნენ. რუსეთიდან საქართველოში კადრების და კაპიტალის შემოდინება დაიწყო. კადრების და კაპიტალის კოორდინირებას ქართული წარმოშობის რუსეთის ელჩი ვლადიმერ ჩხიკვიშვილი ახორციელებდა. საბჭოთა და რუსი დიპლომატი დაიბადა 1958 წლის 15 მაისს მოსკოვში. მამა ირაკლი ჩხიკვიშვილი, საქართველოს კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტის წევრი, მუშაობდა კომპარტიის გაზეთ „ზარია ვასტოკას“ მთავარ რედაქტორად. ვლადიმერ ჩხიკვიშვილმა 1965 წელს დატოვა თბილისი და გადაბარგდა მოსკოვში, სადაც 1971 წელს დაამთავრა მოსკოვის საერთაშორისო ურთიერთობების უნივერსიტეტი, ეგრეთ წოდებული მგიმო, ჩრდილოეთ ევროპის ქვეყნების მიმართულებით. 10 წლეულების მანძილზე მუშაობდა საბჭოთა საელჩოში, ნორვეგიაში, ისლანდიაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში და სხვა მრავალ ქვეყანაში.
დაცული აქვს სადოქტორო დისერტაცია ნორვეგიის საგარეო პოლიტიკის პრობლემების შესახებ. 1994-98 წლებში მუშაობდა ამერიკის შეერთებულ შტატებში რუსეთის საელჩოში ელჩის მრჩევლად. 98-2002 წლებში მუშაობდა დირექტორად რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს დეპარტამენტში ჩრდილოეთ ამერიკის და კანადის მიმართულებაზე. 2002-2006 წლებში იყო რუსეთის ელჩი საქართველოში. 2008-2014 წლებში რუსეთის ელჩი საბერძნეთში. დაჯილდოვებულია ღირსების ორდენით სამშობლოს სამსახურისთვის. 2000-იანი წლების დასაწყისში ლიბერალიზმის ზეობის ხანაში პუტინის რუსეთი 90-იანი წლების მძიმე მემკვიდრეობის გამო ნელ-ნელა იდგამდა ფეხს. ამ მიზნით კაგები სტრატეგებმა შეიმუშავეს გეგმა, რომელსაც ჩუბაისის ლიბერალური იმპერიის დოქტრინა ეწოდა. სტრატეგია შენიღბული იყო ლიბერალური ეკონომიკის სახით, რომელიც კერძო საკუთრების და საბაზრო ეკონომიკის პრინციპებს ადიდებდა. დოქტრინის მიხედვით კი ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკების სტრატეგიული ობიექტები რუსეთის ფედერაციის ხელში უნდა აღმოჩენილიყო. მიზნის მისაღწევად დასაშვები იყო ომის გარდა ყველანაირი ხრიკი, დიპლომატიური ზეწოლა თუ ეკონომიკური და ენერგეტიკული დივერსია, პოსტსაბჭოთა ელიტების მოსყიდვა, შანტაჟი, საჭიროების შემთხვევაში არასასურველი პერსონების ლიკვიდაცია. ამ მიზნით განსაკუთრებით უნდა გააქტიურებულიყო რბილი ძალის პრინციპი. პოლიტიკურ წრეებში უნდა ჩანერგილიყვნენ კრემლთან დაახლოებული ბიზნესმენები, შთამომავლობითი აგენტურა და გავლენის აგენტები, რომელთა მიზანი ქვეყანაში ლიბერალური რეფორმების გატარების ლოზუნგით სტრატეგიული ობიექტებისა და წიაღისეული სიმდიდრეების პრივატიზაცია უნდა მომხდარიყო. აუქციონებზე კი შემსყიდველი რუსული სახელმწიფო კომპანიები ან კრემლის ლაბორატორიაში გამოჩეკილი ოლიგარქები უნდა ყოფილიყვნენ. სათავეში კაგების გამოცდილი აგენტი სააკაშვილის ბიძია თემურ ალასანია იდგა. არა, ეს არის ავანტყოფიერია რა, ეს არის ამათ სანამ არ დააჯავ თავზე და სანამ დედას არ მოუყნავ ვერ იგებენ ვერაფერს. ეგრე იყო ხალხთან ცხოვრება ხო? ეხლა რა წიხეთ? მაგათი დედა მოტყან მე ქართველების მოსთან. ქართველების დედა მოტყან მოსთან. ვინ არიან ეს საქართველოს ეს ავანტყოფიერი დინამიკა, რომელიც 10 წლეულების მანძილზე მუშაობდა და ცხოვრობდა ამერიკის შეერთებულ შტატებში და გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში ფლობდა სერიოზულ გავლენას. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ თემურ ალასანიამ გზა გაუკვალა მის დიშვილს მიხეილ სააკაშვილს, როგორც კაგების ჯარში, ასევე კიევის საერთაშორისო უნივერსიტეტის და ამერიკის შეერთებული შტატების უნივერსიტეტებში. КГБ работал с Порошенко и Саакашвили? В начале периода работали только украинские спецслужбы в составе тогда КГБ. Вот этот контингент, включая и Порошенко, и Саакашвили, и многих-многих других, они рассматривались как будущие, возможно, разведчики. Мы подбирали для разведки, в первую очередь, и для контрразведки, в ведущих вузах, а Киевский университет Шевченко был базовым, потому что там был институт международных, да, факультет международных отношений, да. Иностранные языки, это очень важно было для будущей подготовки разведчиков. მომდევნო რგოლს წარმოადგენდა საბჭოთა და რუსი დიპლომატი, მოსკოვის საერთაშორისო უნივერსიტეტ მგიმოს დამთავრებული გრიგოლ ვაშაძე, რომელიც რუსულ დიპლომატიურ პასპორტს საქართველო-რუსეთის ომის შემდეგაც ინარჩუნებდა და საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი იყო. რეფორმების უშუალო შესრულება კი კრემლის ოლიგარქს კახა ბენდუქიძეს დაევალა, რომელმაც საქართველოში ლიბერალური ეკონომიკის ნიღბის სახით გაატარა პრივატიზაცია. მე ვთქვი, რომ პრივატიზაცია ჩატარეს მხოლოდ იმისთვის, რომ გაიყიდოს მაღალ ფულზე, რაც შეიძლება ძვირად ის რისი გაყიდვა შეიძლება. რისი გაყიდვა შეიძლება, უკაცრავად. აი, თქვენი აზრით რისი გაყიდვა შეიძლება? აი, საინტერესო თქვენ. აი, თქვენი აზრით რისი გაყიდვა შეიძლება, მითხარით? აი, მითხარით, ეს გაგიდო არ შეიძლება, მითხარით. ნამოს სწორია. კრემლში არ დავიწყებიათ ახალგაზრდა თაობის შესახებაც,
რომლებიც შთამომავლობით აგენტურას წარმოადგენდნენ. ასეთები იყვნენ: გოგი ხოშტარიაშვილი, ელენე ხოშტარია, რომელმაც ასევე წარჩინებით დაამთავრა გიმო, და ასევე ახალგაზრდა პერსპექტიული ნიჭიერი და რუსეთში გამოჩეკილი ბიზნესმენი კობან აყოფია, რომელიც ნაციონალური მოძრაობის მთავარი ფინანსისტი და პარტიის საპატიო წევრი იყო, ასევე საქართველოს ღირსების ორდენის კავალერი. სააკაშვილი საქართველოს პარლამენტში ლექსით შეეგება რუსეთიდან დაბრუნებულ ქართველ ბიზნესმენებს. და ბოლო ლექსი, როცა ჩამოვიდა საქართველოში და ჩამოიტანა თავის კაპიტალი უკან. მე გიბრუნდებით ნაბიჯით ნელით, ხნელი მთესველი, წმინდა მდელოსი. მე ვარ სტუმარი, ამოუცნობი, მოულოდნელი საქართველოს. მიშას და მისი გუნდის დამსახურებით ერთი მეორის მიყოლებით საქართველოში გაიყიდა ყველა სტრატეგიული ობიექტი და წიაღისეული სიმდიდრე. ლოზუნგად კი ბენდუქიძის ცნობილი ფრაზა დაედო: ყველაფრის გაყიდვა შეიძლება ნამუსის გარდაო. ეს გაყიდვა შეიძლება, მითხარით? ნამუსი სწორია. ბავშვობიდანვე ნამუს გაყიდული ადამიანები რაღაც გაყიდიდნენ საკუთარ თავში. რა თქმა უნდა, საქართველოს სტრატეგიული ობიექტების და წიაღისეული სიმდიდრის 99% რუსი ოლიგარქების ან რუსული სახელმწიფო კომპანიების ხელში აღმოჩნდა. საქართველოს გაყიდვით მიღებული შემოსავლიდან თავს იწონებდნენ 2007 წელს ჩვენი გატარებული რეფორმებიდან გამომდინარე საქართველოს ეკონომიკამ ორნიშნა ნიშნულს მიაღწიაო. 2008 წელს კი, როდესაც მსოფლიო ეკონომიკური კრიზისი დგებოდა და ისეთ ქვეყნებსაც კი, როგორიც საბერძნეთია, ბანკროტობით ემუქრებოდა, მიშამ და მისმა გუნდმა პირდაპირ საქართველოს ტერიტორიების და მოსახლეობის გაყიდვა დაიწყო, რაც 2008 წლის ომში აისახა, რაშიც დასავლეთიდან 4.5 მილიარდი აიღო, ხოლო დარჩენილი ობიექტების რუსეთს მიაყიდა და ამით გამოაცხადა, რომ ჩვენ ომის და მსოფლიო ეკონომიკური კრიზისის მიუხედავად ეკონომიკა არ ჩამოგვეშალაო.